როცა შევქმნიდი ოჯახს მეგონა ჩემი ცხოვრება შეიცვლებოდა საბოლოოდ ბედნიერად დაეცგობოდა მეგონა სიყვარული ჩემი სიმტკიცე და ძალა იქნებოდა მაგრამ ჩვენი სიყვარულის ბედნიერებამ მხოლოდ 4 თვე გასტანა ჩემმა ქმარმა სიყვარულს ფული ამჯობინა მივხვდი რომ ფულზე იყო შეყვარებული ჩემზე კი არა და მე ვინც გულით ვაკეთებდი ყველაფერს გავხდი მისი ძალადობის მსვერპლი ერთ დღეს მას როცა ფული სჭირდებოდა მამასთვის მეთხოვა მომეპარა მაიძულებდა მე ამას სასტიკად ვეწინააღმდეგებოდი ყოველი უარის შემდეგ მისგან მხოლოდ მუშტი მხვდებოდა მშობლებს ვერაფერს ვეუბნებოდი მათ დიდი ტკივილი ჰქონდათ ისედაც მარის ქორწილის დღეს ანათებდნენ სიხარულით მაგრამ დაანგრია ყველაფერი ზარმა ერთმა მარი აღარ ქავთ ავარიაში დაიღუპა მას შემდეგ მე როგორ მეცუცუნა რა უნდა მერქვა დედა უნდა გამხდარი გავიგე ერთ დღეს თითქოს ისევ გამაცოცხლა ამ სიტყვამ დედა ჩავებღავდე ჩემს პატარა სიცოცხლეს მეგონა დავიწყებდი ცხოვრებას ისევ თავიდან მასთან ერთად მზადებაში ვიკავითან მეგონა ჩემი ქმარი შეიცლებოდა ყოველ დღე ვფიქრობდი ჩემი ბიჭი როგორი იქნებოდა თვალებითვის დაემგვანებოდა ისე როგორც მე ვის გაეღიმებოდა ჩემს მშობლებსაც დაუბრუნდათ ხალისი სიცოცხლის უკვე ბებია და ბაბუა უნდა გამხდარიყვნენ ისინი მე და ჩემი ბიჭი ასე ვიზრდებოდით ოცნებით სითბოთი იმედით ხალისით მაგრამ ბედნიერება ისევ ხელიდან გამისხლდა ერთ საღამოს როცა ისევ მაიძულებდა ქმარი ფული მომეპარა ან მეთხოვა უარი უთხარი განრისხდა და სასტიკად მცემა ორსული ქალი ნაადრევი მშობიარობა გამოიწვია ამ ძალადობამ ანდრია დაიბადა ნაადრევ სუსტი მაგრამ ისეთი თბილი ჩემი პატარა ის ინკუბატორში იცვა მე კი ყოველ დღე მივდიოდი და ჩუმად ვეხვეწებოდი გთხოვ არ გამიშვა დედა აკა მაგრამ ანდრიას გულმა ვერ გაუძლო მითხეს რომ დეიდას გულს უნდა მივაბაროთ მე კი ვერ ვიჯერებდი როგორ შეიძლებოდა ასეთი სითბო გაქრალიყო ამ სამყაროდან სითო რომელიც არ გაციოდა მე მაშინ მოსკოვში ვიყავი თბილისში უნდა წამეყვანა სადაც არის ჩემი დის საფლავი ვჭირდებოდა მამის ნებართვა გადმოსაყვანად ბავშვის და ფული მომთხოვა მაშიც საზღვარზე უნდა მეთამაშა ვითომ ანდრიას უბრალოდ ეძინა ანდრია გულში ჩაქრული მყავდა ყველას ეგონა რომ მას ჩაეძინა თბილისში ჩავედი აეროპორტში დამხვდნენ მარისთან წამიყვანეს იქ დამხდა პატარა
თეთრი სასახლე მითხეს აქ უნდა ჩავაცვინოთ ვერ გავიგე ვიყვირე რომ ანდრია თბილი იყო რომ მას სიცოცხლე სურდა მაგრამ თითქოს არავის არ ესმოდა ხვიროდი მაგრამ ჩემი ხმა არავის გულამდე აღარ აღწევდა იმ დღეს როცა მიწამ ჩემი შვილის თანთქა მე დავდუმდი და ვპირდი ანდრიას რომ არც მე ვისაუბრებ ხმა მაღლა თუ ერავინ გაგიგო ჩემი არავის ჯერა ასე ვიყავი დუმილში ორი წელი დუმილში სადაც მდგივნეული იყო სუნთქვა ხოველი და ახლა როცა ამას პირველად ძერ ეს სიტყვები სისხლით იწერება თითქოს ანდრია იმეორებს შენს სახელს ყოველი ასო ეს არის ჩემი ისტორია სიყვარულის ტკივილის დუმილის და ოცნების დაკარგულის მე ვიყავი დედა რომელმაც შვილი დაიჭირა ხელში ერთხელ მხოლოდ და მას შემდეგ დადუმდა სამყარო სიზმარში ჩემთან და მეუბნება რომ ყავს ყველაზე ლამაზი დედა და უნდა რომ ვიყოთ ჩვენ სულ ერთად მაგრამ მოდის მარით ჩემი და ეხუტება მიყავს ანდრია და ეუბნება ბებია და ბაბუასთან უნდა იყოს დედა მე კი შენ ხავარ აქ მაგრამ ანდრიას პასუხია მე მინდა დედა მიყვარხარ დედა მე მყავს ყველაზე ლამაზი დედიკო და შენთან მინდა დედა ჩემო ლამაზო დედიკო მე სულ შენთან ვარ სიზმრებში მოვდივარ მუდამ შენთან ვარ და არ იტირო დედა